Კულტურისა და დასვენების პარკში საბავშვო ველორბოლა ჩატარდა. მონაწილეებმა ფინიშის ხაზამდე 200-დან 500 მეტრამდე მონაკვეთი გაიარეს. შეჯიბრში მონაწილეობას 2-დან 3 წლამდე ასაკის ბავშვები იღებდნენ. გამარჯვებულებს თასები, მედლები, სერტიფიკატები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. შეჯიბრი უკვე მესამეა და ტრადიციული სახე მიიღო ამ ფედერაციამ თავის კალენდარში ჩასვა, რაც მისასალმებელია. ბავშვებში იზრდება დაინტერესება. საომავლოდ უკვე უფრო დიდი მასშტაბის ღონისძიებას გავაკეთებთ.